დადიანების ისტორიულ არქიტექტურულ მუზეუმ სასახლეთა კომპლექსი, ეს არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუცია სამინისტროსი, გარდა იმისა რომ ამ მუზეუმში დაცულია ეროვნული მემკვიდრეობის უმნიშვნელოვანესი საგანძური, თავად შენობა ნაგებობები წარმოადგენენ ეროვნული კატეგორიის ძეგლებს, შესაბამისად სამინისტრო მუდმივად ზრუნავს და სახელმწიფო ამ მუზეუმის განვითარებაზე. გასულ წლებში ფონდი ქართუს დაფინანსებით ჩატარდა ნიკოსეული სასახლის რეაბილიტაცია, მიმდინარე წელს იგეგმება ეკატერინესეული სასახლის რეაბილიტაციის პროცესის დაწყება, ნიკოსეულ სასახლეში განახლდება ექსპოზიცია, რისთვის სამინისტრომ გამოყო 70,000 ლარი და ეს განახლებული ექსპოზიცია დამთვალიერებლების მიღებას შეძლებს უკვე 2020 წლის გაზაფხულიდან და ასევე სამინისტრო გარკვეულწილად ხელს უწყობს მუზეუმში სხვადასხვა პროექტების განხორციელებას, რაც შეეხება ანაზღაურებას. სამწუხაროდ მუზეუმში დღესდღეობით ანაზღაურება არ არის მაღალი, მაგრამ ამ მიზნითაც სამინისტრო ახორციელებს შესაბამის ქმედებებს. ეს გამოიხატება იმაში, რომ სამინისტრომ შექმნას მუზეუმის ინსტიტუციური განვითარების სრული შესაძლებლობა, რაც თავად მუზეუმსაც მისცემს დამატებითი სახსრების მოზიტვის შესაძლებლობას და ამ სახსრებიდან თანამშრომელთა შრომის ანაზღაურების გამოსწორებას, ასევე საბიუჯეტო ასიგნებების ფარგლებშიც ზრუნავთ იმაზე, რომ შრომის ანაზღაურების კომპონენტი იქნეს მოწესრიგებული. ეს დამატებითი ფინანსური რესურსის მოზიდვა ერთის მხრივ ხელს უწყობს თვითონ მუზეუმის როგორც ინსტიტუციის განვითარებას, ვიზიტორთათვის შესაბამისი პირობების შექმნას და ასევე იძლევა იმ დამატებითი რესურსის მოზიდვის საშუალებას, რომელიც განაწილებული იქნება თანამშრომელთა შრომის ანაზღაურებაზე. მაგალითად, მიმდინარე წელს საკუთარი შემოსავლებიდან მიღებული 135,000 ლარიდან შრომის ანაზღაურებაზე დაიხარჯა 29,000 ლარი და თუ მუზეუმის შემოსავალი იქნება მზარდი, რაც აუცილებლად იქნება განვითარებული ინფრასტრუქტურის პირობებში, ეს აისახება სათანადოდ შრომის ანაზღაურებაზეც.